Ivanishvili's deputatebis gamokvetili samizne, egret tsodebuli khalkhis zala tsdilobs nebismieri piris diskreditatsias, vins Urpolius Migma da mesame zalad moiazreba. Es rogorc chans otsnobis danaqopis anu rusuli kanonis formaluri iniciatorebis tsina saarchevno davaleba. Amjirat chetavis obyektia Nino Lumjaria, romelmats akhali platforma daapuzna am kontekstshi shuashi stebat, magram natsionalebad moixsenieben Gakharias Khazaradzes oligarkis qopul advokats Viktor Qepians. Shetkhulebis teoria asetia, matim kitsebit umis partia anu dasavleti 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ფსევდოშუაშისტური პარტიის შექმნა შეეცდება. Შესკმულების თეორიები და დაგეგმილი დისკრედიტაციის კამპანია მარიამ ჩიქოვანმა მოისმინა ამ თემაზე განცხადება. Პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ქართული ოცნება და მისი რადიკალური ფრთა ნინო ლომჯარიას ესხმის თავს. ხელისუფლებამ ქართულ ნინო ლომჯარიას დისკრედიტაცია ჯერ კიდევ მისი სახალხო დამცველად ყოფნის პერიოდში დაიწყო. ახლა კი, როგორც ჩანს, ქართული ოცნების რადიკალური ფრთის სამიზნე ლომჯარიას მიერ ახლა დაფუძნებული პლატფორმა საქართველოს ევროპული ორბიტა გახდა. როგორც ხალხის ძალის მიერ გამოქვეყნებულ წერილში არის მითითებული, ეს პლატფორმა შეიქმნა გლობალური ომის პარტიის მიერ და მისი მიზანი არის ის, რომ შუაშის პარტიად ჩამოყალიბდეს, გადალახოს არჩევნებზე ბარიერი, შემდეგ კი ის შეუერთდება ნაციონალურ მოძრაობას და კოალიციას შექმნის ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. თავად ნინო ლომჯარიასთვის მოულოდნელი არ ყოფილა ხალხის ძალის ბრალდებები, მისი განმარტებით სწორედ მსგავსი ტიპის დეზინფორმაციასთან საბრძოლოდ შექმნა ეს პლატფორმა, რომლის მთავარი მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, როგორც ევრო, ასევე ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ და ასევე საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა სფეროში არსებული პრობლემების გზების გადაჭრა და სწორედ აი ამ გზებზე მსჯელობა. ნინო ლომჯარია კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ პლატფორმა შეინარჩუნებს საკუთარ ფორმატს და ის პოლიტიკურ პარტიად არ ჩამოყალიბდება. საინტერესოა ისიც, რომ ხალხის ძალის წერილში ასევე ყურადღება გამახვილებულია ბიძინა ივანიშვილის ყოფილ ადვოკატზეც და ნახსენებია, რომ გლობალური ომის პარტია აქამდე იმედებს სწორედ ვიქტორ ყიფიანზე ამყარებდა, თუმცა ეს არ გამოუვიდა. თავად ვიქტორ ყიფიანი აღნიშნულ ბრალდებებს უბრალოდ სასაცილოს უწოდებს. Ნაციონალურ მოძრაობასთან კავშირზე არის აქ საუბარი, რომ თითქოს ამ პარტიის გავლენით სწორედ სურდათ, რომ თქვენც ჩამოგეყალიბებინეთ პარტია წინა საარჩევნოდ. ძალიან მინდა სერიოზული გამომეტყველება შევინარჩუნო და არ გამომდის როგორც ხედავთ. როგორ ფიქრობთ, რას ემსახურება ეს წერილი თავდასხმას? არაფერს არ ფიქრობ საერთოდ. როგორ შეიძლება ამაზე ფიქრი? საფიქრალია, სადაც ბევრი სხვა რამ არის და აბა ვკითხოთ მათ, იქნებ განაგრძონ თემა უფრო მეტად და ჩვენც ვიხალისებთ მათთან ერთად. რა შეეხება ბატონი ივანიშვილისა და იურიდიული ფირმა ემპათეს ურთიერთობას, დღემდე ამ წუთის ჩათვლით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჰქონდა ხანძრივი ურთიერთობა და შემდეგ ეს ურთიერთობა გაწყდა და შეწყდა ბატონი ივანიშვილის ინიციატივით, ფირმის ყოფილ კლიენტს ამაზე კომენტარი არ გაუკეთებია. არაფერი ახალი, საინტერესო და ჭკვიანური არ ყოფილა, როგორც ყოველთვის. ძალიან კიდევ ერთხელ ბანალური წერილი იყო. ასეთი რიტორიკა გვესმის ნებისმიერი ინიციატივის, ნებისმიერი მათთვის არასასურველი ადამიანების თუ ორგანიზაციების მიმართ. ამიტომ ჩემთვის ნამდვილად მინტერესოა ეს განცხადებები და აი ხლა მთელი ყურადღება ჩვენი მიმართულია იმაზე, რომ მაქსიმალურად დაუჭიროთ ხარი სტატუსის მიღების პროცესს. ქართული ოცნების რადიკალური ფრთის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ეგრეთ წოდებულ შუაშისტ პარტიებად ასევე მოხსენიებულია გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის და ასევე პარტია ლელო. თავად ამ პარტიებში ბრალდებებს უსაფუძველს უწოდებენ და აღნიშნავენ იმას, რომ ხალხის ძალა არის მოძრაობა, რომელიც ებრძვის საქართველოს ევროინტეგრაციას და სწორედ ამას ემსახურება აღნიშნული წერილიც, ასევე იმას, რომ დააშინონ ელექტორატი, რომელიც ორპოლსიანობის წინააღმდეგ არის მიმართული საქართველოში. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნებაში ხალხის ძალის რიტორიკა იმეორებენ და ნინო ლომჯარიას ისინიც ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრად მოიხსენიებენ. ხალხი ძალა და ქართული ოცნების სხვა სატელიტები ესხმიან თავს წესიერ, კომპეტენტურ, პროდასალურ ადამიანებს. იქნებიან ისინი პოლიტიკოსები თუ სპორტსმენები თუ სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები. ჩვენ ეს უკვე ტენდენციად ვიცით, რომ ამ ქვეყანაში ამ ხელისუფლების სხვადასხვა საცეცი იქნება, ქართული ძალა, ხალხი ძალა თუ ქართული ოცნება თუ სხვა, ისინი სისტემატურად ყოველთვის მიზანში იღებენ იმ ადამიანებს განუშოთ პროფესიისა, რომელიც არიან ამ ქვეყანაში თავისუფლების კულტურის მცველები და შესაბამისად ამ ქვეყნის
ასალური ამბიციის გამოხატულება. ხალხის ძალის განცხადებებს არ შეეხება, არც მნიშვნელოვანია და არც გვაინტერესებს, ამიტომ ჩვენ პასუხი არ გვაინტერესებს. ქვეყანას ნოაზიანებენ ერთადერთი ქვეყნის დაზიანებას თავი დაანებონ, დანარჩენად არ გვაინტერესებს ეს ლაპარაკი. სამწუხაროდ ყავს ბევრი უცხოური გავლენის აგენტი ქვეყანაში. დღეს ის შეიძლება წარმოგვიდგეს ნაცად, შეიძლება წარმოგვიდგეს როგორც ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, დროას წარმომადგენელი, ხვალ შეიძლება ლელოს წარმომადგენელი, მაგრამ ერთნი არიან ეს ადამიანები. უბრალოდ იცვლიან სახელებს, იცვლიან პარტიებს, გაერთიანებებს. ასეთ ადამიანებს პოლიტიკაში არანაირი შანსი არ აქვს, ისინი განწირულები არიან მარცხისთვის. საზოგადოებრივი პლატფორმა საქართველოს ევროპული ორბიტას რამდენიმე დღის წინ დაარსდა, რამდენიმე დღის წინ შედგა მისი პრეზენტაცია. პლატფორმის წევრები არიან კულტურისა და მეცნიერების სფეროს წარმომადგენლები და მისი მთავარი მიზანია საზოგადოებაში ევროინტეგრაციის შესახებ ცნობიერების ამაღლება. მიუხედავად ამისა, როგორც ჩანს, ქართული ოცნების რადიკალური ფრთის სამიზნე უკვე გახდნენ პლატფორმის წევრები და ისინი უკვე აგენტებადაც მოიხსენიებიან.